მეგობრებო, ვიღებთ ვიდეოს და თავიდანვე გეუბნებით, რომ მაგარდებილობა ვიდეოს გადავიღებთ. საერთოდ არაფერის თქმელი ვიდეო ეს არ იქნება. ამ ვიდეოში იქნება უბრალოდ ჩვენი ღამის გასეირნება, გაბრიელის მარიაჟობები. იმედია კისერს არ მოიტეხავს და ამას კამერაზე არ ავსახავ. და ციყვის, ნუ, ცელქობები და მარიაჟობები თქვი უკვე? ხო, სტადიონისკენ მივდივართ, ნახოთ აბა ერთი რას ვიზავთ და როგორ ვიზავთ. მე მგონი დებილობა ვიდეო არ გამოდის, იმიტომ რომ იქ ჩვენი ელენე გაიჩითა. ქეთოც გაიჩითა, ქეთი უფრო სწორად. აქ არის მისტერ გაბრიელიც. მოკლედ გაუმარჯოს, გამარჯობა. მოკლედ მე მგონი ავწდით დებილობა ვიდეო არ იქნება, ცოტა შინაარსი ექნება რა. ესე იგი, რა ხდება ეხა? ნუ თბილისში რო ჩამოვედით, ეს იცით. ჩვენი სტიფი, ანუ street food ნახე გააძურინდა, უკვე შარია იკიდა. მიდი ეხა მოიტანე. აგე გაწვდიან. კარგი ადამიანები გვეხმარებიან. მადლობა გაიხარეთ. ხო, მოკლედ სტიფი, ანუ street footballers პროსპექტი დაშლილია ამ ეტაპზე, იმიტომ რომ არავინ არ არის აქ და ჯერჯერობით ჩვენ ცანცარცოობთ. რა გინდა, კარში დავდგე? გადავუღო, მე დავიდა. დავიდა. ვაუ, არ გინდა რა, ეხა აქ ნუ გააფუჭებ მაგარ ბუთს რა. იქეთკენ უტყი იმ კარში. აუ. აჰა, LA in action. დავაი ზედაძელი, აბა. ზედაძელის ჩალენჯი. რა ცოტა დაგაკლა. ვა, შეგენაცვა, ნახე ელემ. პირველივე დარტყმით არ დააჭედა. ქეთი, მიდი აბა შენ ცადე. შენ რაღა მოგივიდა ხელზე? მოიტეხე? მე რა არხეინად დააქანავებ მაგ ხელს. გიფსში არ გაქვს? გიფსში არ გაქვს? აბა რანაირად მოიტეხე? რაღაც ძალიან ზეთანამედროვე ტექნოლოგიები გაქვთ. ესეც ელე იყო მეგობრებო. ელემ ზედასაც გაარტყა. ზედასაც კი არა, ყველას გაარტყა. მიდი მერე, მიდი შეცანცარა შენ. გაარტყი ერთს მაინც. დაიმე. ოდე აბა ეხა ნახოთ გაბრიელს რა შეუძლია. მიდი გიღებ. ვა, კაი იყო, კაი დარტყმა იყო, კაი. აი, მეც გავიმარიაჟებ, ჰა. არა ცოტა ავაცილი. ძალიან ცოტათი ავაცილცოვე რა. აცილა ელემ. გახურდა პამპულცოვობანა. ერთი და ხო ერთი თქო. რამდენიც გინდა, რამდენი. მაშინ ხუთ შეხება. მოკლედ ეს ქეთი გაბრიელის იმას იმეორებს, ისიც ხელმოტეხილი ცალი ხელით მაინც თამაშობდა, ესეც ხელმოტეხილი ცალი ხელით მაინც თამაშობს. ოპა, ნახე, თუ ხელ. მეც თამაშობ, კი ბატონო. მეც ამათ თამაშეს. არ გეგმავდი, მაგრამ ჩამფთეს პროცესში როგორც ჩანს. დავთ როგორი მონდომებული გუნდი ყავს. ჯერ ხო გაბრიელი იყო, მთელი ზაფხული ხელჩამოკიდული თამაშობდა. ეხა ქეთი. საყვარელია რა. ცალი ხელით რა მაგრა თამაშობს. ეხა რა იყო, რატო შეიცვალა ფერი ჩემმა ტელეფონმა? გამაგიჟე რა მოკლედ ამის მხარისხებმა დამტანჯეს რა. აი რატო შეიცვალა? ან ეხა რატო თამაშობს? ეს არის iPhone მოკლედ რა. მოკლედ დამისპონსორეთ ვინმე რამე ნორმალური ტელეფონი, მივიღებთ საჩუქარს, პრობლემა არ არის. გულს არ დაგწყვეტთ, მივიღებთ. რაიმე კარგ გადასაღებ აპარატს საშუალებას ველოდებით სპონსორიზაციას. აჰა. რა ხდება, ვერ გავიგე რამე. აი ეს ძალიან არაპამპულაოთ ეხა თუ ხელი კიდე რამე არ მოუვიდეს. აჰა. ინახე ფეხებში როგორ. რა მაგრები არის. იმენა ფეხებში რო უძრობა. აზე არ არის ეს, ხო გეუბნები საერთოდ. ეგ სიტყვა პირველად გაიგო საერთოდ პამპულობანა რა არის. პამპულცოვობანა, მიდი. აჰა, ნახე, პროფესიონალიზმო. ვაგრძელებთ ჩვენს დებილურ და ყოველგვარ შინაარსს მოკლებული ვიდეოს გადაღებას და ესე იგი ის სტადიონი უკან რო იყო გაცვითეს და მივდივართ ახლა მომდევნო სტადიონის გასაცვეთად ნიკორას უკან. მოკლედ მოვედით ნიკორას სტადიონის უკან, ვაგრძელებთ ჩვენ უშინაარსო და დებილური ვიდეოს გადაღებას. გაბრიელ, რას გეგმოთ? ესე უნდა ვიდგეთ მეგობარო? სანამ ესენი არ მორჩებიან. აბა ვინ გიშ? ის არც არ აკეთებს, რა გინდა? რა ვინ? ისინი არც არ აკეთებენ, თავისით თამაშობენ, ხეს არ შეგიშლიან. ჰა? აი, მაშინ თუ არც არ აკეთებ, წამ ნაყინებზე დაგპატიჟოთ, გაგაგრილებთ. გინდათ? ან გოჩა უნდა მოვიდეს? ხო, კაი, დაველოდოთ მაშინ გოჩამცის. დამდიდკე, აბა. ო, მე გაგდიდკო. ჩემ სახელზე ხო ურტყავ? არა. ჩემ სახელზე რა? მე დავარ. გაბრიელი ურტყავს ჩემ სახელზე, წავიდა. ო, იმანაც რა თავი გაიგიჟა, კაი იყო. ეს ბურთი უნდა მოხსნილიყო, ისეთი ლამაზი იყო. ყოჩაღ მე კაი. აი სამ შესახელზე. ედი, აბა ვნახოთ რა შეგიძლია. კაი, მესამე. აი თუ არ გავიტანე, რა ვიცი რა. რატომ არ ვიცი? ესეც შესახელზე. მედი. ოპა, აი ეგ უკვე ჩაგეთვალა. ვიცი თურმე გა. აი ეს უკვე ჩაგეთვალენცოვა, ყოჩა. აბა ეხლა ვაგრძელებთ ჩვენ დებილურ ვიდეოს და გადავდივართ. ჩვენ გადავდივართ გზაზე. აი ესეთი უშინაარსო ვიდეო უნდა შემოგთავაზოთ. მადლობა. ჩვენ გადავდივართ გზაზე. და ეხლა ჩვენ მივდივართ აქეთ. აქეთ მივდივართ, მერე შადრევანცოსთან გავივლით, მერე სუსნენცოვებს დავითრევთ, აი რეებს აკეთებ, კაცი ხარ, ხო? აა, რა საქციელცოებია. კაი, შადრევანთან ავიდეთ. მერე სუსნენცოვები, მერე ლაივცო და მერე გავაცილოთ ქეთო და ელე, ხო? კაი. წავიდით. მოკლედ აი ესეთი ლამაზი გამწვანებული მოსკოვის პროსპექტის სკვერი გვაქვს, მეგობრებო. ვარძია. ბადაშორის აქ დაიწყო ჩემი და გაბრიელის დედიკოს სასიყვარულო თავგადასავლები. აი აქ ამ ტერიტორიამცეზე. თავპირს თუ არ დაინტრევ, ძალიან გამახარებთ მისტერ გაბრიელს. არ დავინტრევ, არა, აბა. შემოვედით ჩვენს ჩვეულ სუპერმარკეტში და გაბრიელის ყოველდღიური რუტინა, რა ჭამოს, რა სვას. გაიწიე კადრიდან ცოტა უკან. თუ ცარიელად თავი ხარ კადრში. მარტო თავი ხარ. მე ბორჯომი მინდა აიღე. სო, დღეიდან სპრაიტს აღარ სვამ, გაზიანებს მოუკელი მოჭ. ბორჯომი გინდა? ბორჯომი ბი. შენ? გამოიცემ. რა აიღე? აი წვიო. მაინც შაქრები, ხო? აბა შაქრები არაო? აბა ძირ შაქრებიო. კაი, ხო. იყო წვი. ნაყინი გინდა? მე არ მინდა ნაყინი. დღეიდან ნაყინებს არ ჭამ. სო, წონას წონა შევიკლებ. დიეტაზე ხარ? დიეტაზე არ ვარ, მაგრამ წონა უნდა დავიკლო. ოსი მაჰერები ხო მე მარტო წვენს ავიღებ რა. კაი, წავიდეთ. მე ბორჯომი. აი ეს მშია მე. ამის შიმშილს გრძნობ, რისია? მე კაი დიეტა რა. კაი არ მინდა რა. თუ დიეტა იყოს არ მინდა. გაბრიელ. იდი რა შადრევათა სურათები მინდა გადაგიღო. აია. მიდი სურათები გადაგიღო რა, სამახსოვრო. აი ეს დაჯექი საყვარლე, წამ გაჩვენებ როგორც დაჯდე. მიდი. დაჯე. ფეხი შემოდე, ფეხი. აი ეგ სპორტსმენი ვარ, აჰა. ეს ერთი სურათი. ეხლა ესე ქენი ვითომ ხელის გულზე გიჭი. აჰა. ეგეც მეორე სურათი. ეხლა ვითომ ხელის გულზე გესხმევა. ვითომ ხელის გულზე გესხმევა, მიდი. არა. შევ, კაია, ხუთი სურათი გადაგე. გაჩვენო? მიდი. მოდი. ვაგრძელებ ჩვენი უშინაარსო და დებილური ვიდეოს. აუ, ბორჯომი გადამესხა გადაღებას და საით ჩავისეირნოთ? კი, წამ. შეგეგმებზე მითხარი რამე, რომ ცოტა ამ დებილურ ვიდეოს რაიმე შინაარსი გაუჩნდეს რა. გამოიწვი აქეთ. რა, აბა. რაიმე მოყევი. ვისი მისამართი გაიგე საცხოვრობს? შეყვარებული ძლივს. შენ შეყვარებული საცხოვრობს დაადგინე? კი. მერე წამოდავადგეს თავზე თო. კაი, მერე რა. მერე როდის? რომელიმე დღეს რა. როგორ? რომელიმე დღეს. კაი, მე შენსკენა ვარ, შენ ვისკენა ხარ, რა ვიცი. მე ვისკენა. შენ ვისკენა ხარ მითხარი და იმისკენ ვიქნები. მოდი მაგარი უშინაურსო რამეები ვთქვათ, ე? ხო. რა. ძალიან უშინაარსო რაღაცეები ვთქვათ. აი აზრი რო არ აქვს საერთოდ, აი უტვინო ლაპარაკი აა, კაი, ვიცი. აბა რა, თქვი რა. ისეთი რომ ვაშში ძალიან კაი ვიტამინები ყო. არა, ხეზე იჯდა სამი ჭითი განსაკუთრებით მეორე. კაი. აი ეგ არის უშინაარსო. მოდი ერთ რაღაცას გეტყვი. ძვირფასო YouTube-ის აუდიტორია. მე და გაბრიელმა გადავწყვიტეთ ყოველდღიურ რეჟიმში თუ არ გვექნება ისეთი მასალა, რომელიც საინტერესო იქნება, ასეთი დებილური და შინაარს მოკლებული უაზრო ვიდეოები გადავიღოთ. სადაც იქნება ჩვენი ყოველდღიური რუტინა, რა ვჭამოთ, რა დავულიოთ, რიც გავიხეთქოთ მუცელი, სად გავაგოროთ ბურთი და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, თუ მე მეცლება და მოცლილი ვიქნები, რას დაამატებდეთ? ხეზე იჯდა სამი ჩიტი, განსაკუთრებით ორი. ოთხი იჯდა სინამდვილეში, მაგრამ ეს ამბობს სამივე. მოკლედ ასე რა, ყოველდღიურ რეჟიმში აი ესეთ უშინაარსო და დეგენერატულ ვიდეოებს შემოგთავაზებთ. დამელოდე მეთქი, ხო გითხარი, რატო არ დამელოდე? მაგარ ცხელა. ცხელა? აჰა, დალი. My bad, my bad. Oh yeah.